ახლა ურმა გაკვაცნა. ახლა კი უნდა ვისაუბროთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემაზე და იმ პროექტზე, რომელსაც საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა აწარმოებს, ეს გახლავთ ქართველი ემიგრანტების ნაშრომების შეგროვება და საქართველოს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ მიიღო რამდენიმე ძალიან საინტერესო ნაშრომი ბოლო პერიოდში. ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენმა ჟურნალისტმა ანა მეზრუშვილმა მოამზადა სიუჟეტი, ნახოთ და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. Ამ არქივში ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტებია, ძალიან მნიშვნელოვანი ჟურნალ-გაზეთები. ამჯერად ყურადღებას გავამახვილებთ ერთ-ერთ გაზეთზე, ეს არის სამშობლოში დაბრუნებისათვის. ეს გაზეთი გამოდიოდა 50-იან წლებში. ეს იყო საბჭოთა სპეცსამსახურების გამოცემა, ეგრეთ წოდებული მიხაილოვის კომიტეტისა. ეს კომიტეტი აღმოსავლეთ ბერლინში ფუნქციონირებდა და მას გერმანელთა ტყვეობაში ნამყოფი გადამდგარი გენერალი ნიკოლოზ მიხაილოვი ხელმძღვანელობდა. გაზეთი, რომელსაც სამშობლოში დაბრუნებისათვის ერქვა, საბჭოთა კავშირიდან გადახვეწილ ადამიანებში აგიტაციას ეწეოდა. საბჭოთა აგენტურა მათ იდეალურ ქვეყანას უხატავდა, ბედნიერ ცხოვრებას და ამ გზით მათ სამშობლოში შემოტყუებას ცდილობდა. ბევრი მათგანი მართლაც წამოეგო ამ აგიტაციას და დაბრუნდა სამშობლოში, მაგრამ კეთილი ცხოვრების მაგივრად ისინი პირდაპირ გულაგის გზას გაუყენეს. 1957-18 წლებში ამ გამოცემის საპასუხოდ ქართულმა ემიგრანტმა დავით საღირაშვილმა გაზეთის გამოცემა დაიწყო. იგი პირადად ცდილობდა სიყალბისთვის ფარდა აეხადა და პირველ ნომერში გენერალ მიხაილოვს საპასუხო წერილიც მისწერა. სულ გაზეთის 8 ნომერი გამოვიდა. ისინი ეროვნულ ბიბლიოთეკას დავით საღირაშვილის ქალიშვილმა უსახსოვრა. ემიგრანტული არქივი მხოლოდ ხელნაწერებს და პირად ბიბლიოთეკას არ მოიცავს. ემიგრაციის დარბაზს საჩუქრად გიორგი ბაღათურიამ გადასცა 4 ხელჯოხი. ეს ხელჯოხი ეკუთვნოდა ნოე ჟორდანიას. აი ეს ხელჯოხი ეკუთვნოდა აკაკი ჩხენკელს, რომელიც იყო საგარეო საქმეთა მინისტრი და შემდეგ საფრანგეთში ჩვენი დესპანი. ფინანსთა მინისტრს კონსტანტინე კამდელაკს. ხოლო ეს ჯოხი არის ევგენი გეგეჭკორის საკუთრება. ემიგრანტული ლიტერატურა კონკრეტული პერიოდის და ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ამსახველია. ქართული ემიგრაცია ძირითადად პოლიტიკური ემიგრაციაა. ეს ადამიანები სამშობლოსგან მოშორებით თავიანთ მოგონებებს და იმ ისტორიულ რეალობას აანალიზებდნენ და წარმოაჩენდნენ. არადა ეს სიმართლე საბჭოთა ხელისუფლებას რა თქმა უნდა არ აწყობდა, მათ სულაც განსხვავებული პროპაგანდა ჰქონდათ, რომელსაც აწუდდნენ საქართველოს მოსახლეობას, რომელიც მაშინ იყო უკვე საბჭოთა კავშირის ნაწილი და ამიტომ ემიგრანტული ლიტერატურა საბჭოთა ხელისუფლებისათვის განიხილებოდა როგორც მტრული ლიტერატურა. ქართველი ემიგრანტების ნაწერები თუ პირადი ნივთები ქვეყნის ისტორიის გასაანალიზებლად მნიშვნელოვანი დოკუმენტებია. ქართველი მიგრანტები გაბნეულნი იყვნენ როგორც ევროპის კონტინენტზე, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვა ქვეყნებში. მალე ეროვნული ბიბლიოთეკის და თბილისის ერთობლივი პროექტით ჩვენი ქვეყნის ისტორიის ეს მნიშვნელოვანი მასალა საქართველოში მოიყვის თავს. სიუჟეტის ნახვის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გიორგი კეკელიძე, ჩვენი სტუმარი. დილო მშვიდობის, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პირველ რიგში, როდის დაიწყო, ეს არის ყველაზე საინტერესო ალბათ, როდის დაიწყო ემიგრანტების ნაშრომების შეგროვება? დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილო მშვიდობის, ამერე სამებით ყველას მაყურებელს. მოგეხსენებათ ალბათ, ცხადათ, რომ საბჭოთა კავშირის დროს ზოგადად ემიგრანტულ მასალაზე წვდომა, ემიგრანტული მასალის მითუფრო ბიბლიოთეკაში ჩამოტანა წარმოუდგენელი საქმე იქნებოდა, ძალიან უბრალო მიზეზის გამო ემიგრაცია, როგორც ვთქვათ, ფაქტი მეგულისხმობს იმ ემიგრანტებს, რომელთა მასალებზეც ჩვენ დღეს მუშაობთ, გამპირობებული იყოს სწორედ საბჭოთა კავშირით. შესაბამისად, ვთქვათ, მათ შესახებ ინფორმაცია იყო სრულიად ტაბუირებული, არა თუ ვთქვათ მათი ნაწერები. ემიგრანტული მასალების ჩამოტანა საქართველოში ბუნებრივია 90-იან წლების ვთქვათ დადგომისთანავე დაიწყო. რაც შეეხება ეროვნულ ბიბლიოთეკას, მასში ვთქვათ დაცული მასალები ვერ დაიკვეხნიდა სიმრავლით, იმიტომ რომ არ ჰქონდა აქცენტები ვთქვათ გაკეთებული ამ მიმართულებით ბევრი სხვა პრობლემის გამო, რომელიც იდგა ვთქვათ ეროვნული
ყოფილი საჯარო ბიბლიოთეკის წინაშე. შესაბამისად, თქვა, როდესაც მე მოვედი ჩემი თანამშრომლის ლევან თაქტაკიშვილის თქვა ინიციატივით, ჩვენ ერთობლივად დავიწყეთ აი მასალების მოძიებაზე ზრუნვა და პირველი სხვადასხვაშორის რაც გავაკეთეთ იყო ერთი შეხედვით თქვა ესეთი იშვიათი ემიგრაციის წარმომადგენლებთან დაკავშირება იგულისხმება უკრაინაში მყოფი ქართველის განა ბულატნიკოვა ორბელიანის მასალები, რომელიც გახლავთ სხვადასხვაშორის სულხან საბა ორბელიანის ძმის პირდაპირ შთამომავალი, ერთადერთი და უკანასკნელი შთამომავალი და შესაბამისად თქვა ჩვენ შევეცადეთ, რომ ის შანსი, რომელიც გაგუჩნდა მასთან დაკავშირების არ დაგვეკარგა და ჩამოვიტანეთ მისი ბაბუის მასალები, მისი მშობლების მასალები, რითაც ერთგვარად თქვა აიღო სტარტი ჩვენმა თქვა ემიგრაციის დარბაზმა, რომელიც სწორედ თქვა აი ამის საფუძველზე ჩამოვაყალიბეთ. შემდეგ ამას მოყვა უკვე თქვა სხვადასხვა პერიოდში გაბნეული თუნდაც საქართველოში თქვა ჩამოტანილი მასალების მოგროვება და უკვე პირველი ნაბიჯები გადავდგით ისეთი ფუნდამენტური თქვა პროექტებისკენ, ჩავედით ლევილში პირველად და შეძლებს დაგვარავთ თქვა ერთი მხრივ თქვა ლევილში დაცული მასალების ნაწილი წამოვიღეთ და შემდეგ ამას დაერთო თვითონ პარიზში ან თქვა პარიზის მახლობლად მცხოვრები ქართველი ემიგრანტების შთამომავლების მასალები. თუმცა ეს პროექტი შემდეგ კიდევ უფრო თქვა მასშტაბური გახდა, ამას ჩაერთო საფრანგეთში საქართველოს საელჩო ქალბატონი ეკა სირაძე დელნე და ჩვენ ერთობლივი ძალებით შევძელით, რომ თვითონ ლევილში მოგვეხდინა თქვა აი მასალების კლასიფიკაცია, იქ გაგვეკეთებინა შესაბამისი ბიბლიოთეკა და ის ცალები, რომელიც მათთვის იყო თქვა შედარებით თქვა არამნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზოგიერთი თქვა მასალა ძალიან სენსიტიური გახლავთ თქვა შთამომავლებისთვის ემიგრანტებისა წამოვიღეთ საქართველოში. მეორე მხრივ ჩვენ იქვე ლევილში გავაკეთეთ დიგიტალიზაცია, ანუ გაციფრება იმ მასალებისა, რომელთა ჩამოტანასაც ვერ ვახერხებდით ჩვენს ქვეყანაში და ეს არის მეორე მეთოდი ჩვენს მიერ მასალების მოგროვების, იმიტომ რომ ზოგადად ეს ცნობილი ფაქტია თქვენთვისაც, რომ ადამიანები ძნელად ელევიან საკუთარი წინაპრების თქვა დანატოვარს და ანუ თქვენ თავი მოუყარით არა მხოლოდ საქართველოს ფარგლებს გარეთ დოკუმენტებს ნაშრომებს, არამედ საქართველოში აკი, იმიტომ რომ ზოგადად თქვა სხვადასხვა პერიოდში ზოგი მასალას გაუმართლა ბუნებრივია და არის თუნდაც უნივერსიტეტის ემიგრაციის მუზეუმში და თუნდაც სხვა შესაბამის დაწესებულებებში, მაგრამ ზოგიერთი მასალა თქვა იყო გაბნეული კერძო პირების ხელში და შესაბამისად თქვა შევეცადეთ, რომ მათ დავკავშირებოდი და აქ იყო ნაჩვენები ხელჯოხები ემიგრაციის თქვა ემიგრაციაში მყოფი საქართველოს პირველი მთავრობის წარმომადგენლებისა და შესაბამისად ეს გახლავს სწორედ კერძო პირის მოტანილი. ასევე მინდა აუცილებლად თქვა ერთ ძალიან მნიშვნელოვან საეტაპო ტიპის პროექტზე, რომელიც ჩვენ განვახორციელებთ ქალბატონ რუსტამ გორგილაძის დახმარებით და რომელშიც თქვა ხელი შეგვიწყო ლიზი ზალდასტანმა, ეს გახლავთ ძალიან ცნობილი ქართველი ემიგრანტის ბოსტონელი ოთარ ზალდასტანიშვილის და შემდგომშიც კი ზალდასტანიშვილის ოჯახის თქვა შთამომავალი. როდესაც ჩვენ გადმოგვცეს ამერიკაში ვიზიტის დროს მთელი არქივი ზალდასტანიშვილებისა და ასევე ნიუ-იორკის არქივი გრიგოლ დიასამიძის, ეს გახდათ ესეთი შეიძლება ითქვას გარღვევა ამერიკული არქივების მიმართულებით და ჩვენ ამ მიმართულებით კიდევ აქტიურად მუშაობთ და აი სულ რაღაც ერთი თვის განმავლობაში ველოდებით ეს უკვე ბოლო პერიოდის სამიდა ხო უკიდურესად მნიშვნელოვან მასალებს, ნუ წინასწარ საუბრისგან მაინც თან შევიკავებ, მაგრამ თუ თქვა მოხერხდა აი ამ მოლაპარაკების წარმატებით დასრულება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს უკვე ხელთ ექნება თითქმის მთელი ემიგრანტული მასალა, რომელიც წარმოდგენილი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასევე ძალიან საინტერესოა, ძალიან რთულია ზუსტი ციფრის დასახელება, თუმცა დაახლოებით რამდენ ნამუშევარს აქვს მოყვანილი? იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, თვითონ ნამუშევრების სპეციფიკა არის განსხვავებული, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ, ის ნაწილი, რომელიც ეხება ამ შემთხვევაში
ქურცლოვან ეგრეთ წოდებულ გამოცემებს გულისხმობ ჟურნალ გაზეთებს, გულისხმობ წიგნებს, არის გაცილებით მეტი ვიდრე ეგრეთ წოდებული ვიზუალური მასალა, ან თუნდაც აუდიო ვიზუალური მასალა. ეს დაახლოებით იქნება რამდენიმე 1000 ცალი გამოცემა, განსაკუთრებით ჟურნალ გაზეთები და ასეულობით წიგნი. Შედარებით ცოტა გახლავთ ხელნაწერები, რომელიც დიდწილად მოიცავს პირად მიმოწერას, ოღონ უფრო შედარებით ოფიციალური ხასიათის, იმიტომ რომ რაღაც წერილები, რომელიც ინტიმურ დეტალებს ეხებოდა ცხოვრებისა, ბუნებრივია ჩვენ დაუტოვეთ მათ შთამომავლებს, მათივე შეთანხმებით. ხო, ცხადია, ნუ ეს არის და რაც შეეხება ვთქვათ აუდიო მასალებს, ამ თვალსაზრისით ჩვენ ცოტა მოვიკოჭლებთ, მაგრამ გვაქვს ძალიან საინტერესო ჩანაწერები ამერიკის ხმისა, რომელიც ვთქვათ მოიცავს მაგალითად პეტრე ხვედელიძის უნიკალური ქართველი ემიგრანტის მიერ წაყვანილ მსოფლიო ჩემპიონატების მატჩებს ამერიკის ხმაზე, თქვათ ბრაზილიის მონაწილეობით, მექსიკის მსოფლიო ჩემპიონატიდან და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა. ბოლო წლების განმავლობაში მიმდინარეობს იმ მასალების ელექტრონული ვერსიების შექმნა, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში ინახება. არის თუ არა დაგეგმილი, რომ ეს კონკრეტული ნამუშევრებიც, ეს ნაშრომებიც გახდეს ელექტრონული ვერსიის და შესაბამისად მათზე წვდომა გაცილებით უფრო მარტივი იყოს? ეს არის აუცილებელი პირობა ჩვენი მუშაობისა, ძალიან მარტივი მიზეზის გამო. ერთი მხრივ დღეს თანამედროვე მსოფლიო მთლიანად არის გადასული ციფრულ ტექნოლოგიებზე და მას ბევრი მიზეზი აქვს, მათ შორის ის, რომ თქვა ხელმისაწვდომობა მასალებზე იქნება გაცილებით ადვილი. მეორე მხრივ ის მასალები, რომელიც არის ჩვენთან შენახული ამ თვალსაზრისით, ბუნებრივია ვერ არის მთლად შესაბამის კონდიციაში იმ აზრით, რომ თუ ყოველდღიურად თქვა მათ მომხმარებელი გამოიტანს და მოიხმარს, შეიძლება დაზიანდეს. განსაკუთრებით ეს ეხება გასული საუკუნის დასაწყისში გამოსემულ ზოგიერთ ჟურნალ გაზეთს, რომელთა ხარისხიც ვერ არის მთლად თქვათ ესეთი, რომ ხშირი მოხმარების შემთხვევაში არ დაზიანდეს. ასე რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ თქვათ ეს ყველაფერი მაქსიმალურად გადავიტანოთ ციფრულ მატარებლებზე, რომ შემდეგ თქვათ რიგი მათგანი გადავანაცვლოთ რარიტეტში, ანუ იშვიათ გამოცემათა საცავში. გასაგებია, თქვენ ასევე ჩვენ საუბრობთ კაცს მიღმა და ახალ დარბაზზე არის საუბარი, რომელიც კონკრეტულად ემიგრანტებს მიეძღვნებათ. ეს დარბაზი არის ერთგვარი მუდმივი ექსპოზიციის დარბაზი, რომელიც თქვათ ესეთ კეთილმოწყობაში და შემდეგ უკვე ფუნქციონირებაში აქტიურად ჩაერთო კერძო ინიციატივა TBC ბანკის სახით, რაც არის ძალიან მისასალმებელი, იმიტომ რომ ეს გახლავთ კარგი პრეცედენტი კერძო სექტორის და სახელმწიფო სექტორის ურთიერთობისა, რაც არის ჩვეულებრივი ფაქტი, მაგალითად თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მაგალითად ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკა დიდწილად არის დაფუძნებული კერძო ინიციატივებზე. ეს დარბაზი იქნება ორი ფუნქციის მატარებელი. იქვე არის სამკითხველო, თქვათ, დარბაზი. თქვენ შეგიძლიათ პერიოდულად ნახოთ სხვადასხვა, თქვათ, პერიოდის ემიგრაციის გამოფენა და მეორე მხრივ, თუ თქვენ კონკრეტული, თქვათ, მასალები დაგაინტერესებს, ჩვეულებრივ როგორც ვთქვათ, ეს ბიბლიოთეკაში ხდება, გამოიწერთ აი ამ მასალებს და იქვე ვთქვათ სამკითხველო დარბაზში გაეცნობით. თუ ეს იქნება დიგიტალური ფორმით, იქვე არის კომპიუტერები და იქვე შეძლებთ ვთქვათ ამ ყველაფრის გაცნობას. გასაგებია და ბოლოს ძალიან საინტერესოა, თქვენ ახსენეთ საფრანგეთი, ახსენეთ ამერიკის შეერთებული შტატები, ეს გასაგები არის, როგორც წესი უმეტესობა ქართული ემიგრანტებისა იყო საფრანგეთში და შედარებით ნაკლები ამერიკის შეერთებულ შტატებში. კიდევ რა ქვეყნებიდან არის ეს ნაშრომი? თქმის ყველა ქვეყანაში იყვნენ გაბნეული ქართველი ემიგრანტები. ჩვენ ახლა აქტიურად მუშაობთ ორი ქვეყნის მიმართულებით. ეს გახლავთ თურქეთი, სადაც მოგეხსენებათ, იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თქვათ, ესეთი კულტურულ-რელიგიური სავანე ქართველი კათოლიკეებისა და მეორე მხრივ პოლონეთი, სადაც დიდწილად, თქვათ, თავი შეაფარეს ქართველმა იუნკრებმა, რომლებიც გადაურჩნენ აი ამ ცნობილ ბრძოლას. ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ეს მასალები მოვიპოვოთ და ამ თვალსაზრისით შევავსოთ ჩვენი ემიგრაციის დარბაზს. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება და ბოლოს აუცილებლად უნდა შევეხოთ თქვენ სამომავლო გეგმებსაც, ახალ პროექტებს, რომელსაც ეროვნული ბიბლიოთეკა გეგმავს. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი. პირველ რიგში ეს გულისხმობს არა პროექტს, არამედ რაღაც თვალსაზრისით ინიციატივას, რომ ბიზნესები აქტიურად ჩაერთონ პირველი კორპუსის გარემონტების საქმეში, რომელიც არის სრულიად უნიკალური კორპუსი და დღეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ასევე უახლოეს მომავალში სხვა კერძო კომპანიებთან ერთად გვაქვს დაგეგმილი
вот фото матиани шекуна ერთი მხრივ და მეორე მხრივ გვინდა რომ გავააქტიუროთ ქართველთა წერა-კითხვის გამავრცელებელთა დარბაზი. Მე ვფიქრობ რომ განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი რომელიც ჩვენ დღეს გვჭირდება. Ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ ძალიან რთულ საქმეში, რომელსაც ხელი მოკიდეთ. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, ბატონი გიორგი კელიძე იყო ჩვენი სტუმარი. Ნახოთ რეკლამა, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. Კარგად დარჩეთ.